საღამო მშვიდობის დავბრუნდი ძალიან პატარა პრეზენტაციით მასწავლებლების უფლებების შესახებ. ვფიქრობ, რომ ეს თემა ზოგადადაც საინტერესოა, მაგრამ განსაკუთრებით ბოლო დროს ვფიქრობ, უფრო აქტუალურია. იმიტომ რომ სულ მესმის, ეს ასე ყოველთვის მესმის და ახლა გამოცდების კონტექსტში მით უმეტეს ხშირად ორი ესეთი შეხედულება. პირველი, რომ მასწავლებლებს არ შეუძლიათ ან არ აქვთ უნარი ან სურვილი, რომ გააპროტესტონ რამე ან გამოთქვან თავიანთი შეხედულება და ცხრებივით ყველაფერზე თავს ხრიან და ყველაფერს აკეთებენ. და მეორე აზრი, რომ მასწავლებელმა რატომ უნდა ჩაიხედოს ზოგადი განათლების კანონში, ეს ხომ სკოლასთან და გაკვეთილებთან არაფერ შუაში არ არის. ცხადია, ეს ძალიან კომპლექსური თემაა და ამ საკითხზე უამრავი სხვადასხვა აზრი არსებობს. მაგრამ მე რაღაცნაირად მომინდა, რომ ეს ორი თითქოს ერთმანეთისაგან ძალიან განსხვავებული და საპირისპირო აზრი ამ კუთხით დამეკავშირებინა, რომ მოდი ჩავიხედოთ ზოგადი განათლების კანონში იმ მოტივით, რომ ნახოთ ეთი რისი უფლებები გვაქვს მასწავლებლებს. მასწავლებლების უფლებები ბევრ სხვადასხვა კანონშია გაბნეული, რომელთა შესახებ მე ჯერ წარმოდგენაც არ მაქვს. პრაქტიკაში რა кейსებთანაც ქონია შეხება, მათი შესაბამისი კანონის მუხლი მომიძებნია და მხოლოდ ისინი ვიცი და ასე რომ გითხრათ, რომ აი 85 მუხლი ეხება ადამიანის მასწავლებლის უფლებებს და ყველა მუხლი ვიცი სადა არის, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ გადავწყვიტე, რომ მივყვე ასე ზოგადი განათლების შესახებ კანონს, ჯერ ამას და ნახო მასწავლებლის შესახებ რა ჩანაწერები არსებობს. მაშასე, რისი უფლება გვაქვს მასწავლებლებს? ეს არის პირდაპირ ასე რომ წერია მასწავლებლის უფლებები. უბრალოდ თავი მეორე არის მოსწავლის მშობლისა და მასწავლის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. და ეს ჩემი აზრით ისეთი სურათია, რომ დიახ, მასწავლებლებსაც აქვთ უფლებები. და ამ მეორე თავიდან 21 მუხლი პირდაპირ მიმართულია მასწავლებლის სხვა უფლებები და მოვალეობები, ასე წერია. რაღაცა ეს უფრო მეგემრიელა ჯერ და ამით ვიწყებ. პირველი ეს არის, რომ ზოგადი საგანმანათლებლო დაწესებულების მასწავლებელს უფლება აქვს. პირველი, რომ მოითხოვოს დაწესებულებასთან მუშაობისთვის აუცილებელი პირობების შექმნა, რომ მიიღოს შრომის ანაზღაურება სამინისტროს მიერ დადგენილი ნორმატივების მიხედვით, რომ აიმაღლოს კვალიფიკაცია, რისთვისაც 6 წელიწადში ერთხელ უფლებამოსილია მოითხოვოს ანაზღაურების გარეშე შეშუებულება ერთ წლამდე ვადით სამუშაო ადგილის შენარჩუნებით და ისარგებლოს საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული სხვა უფლებებით. მეორე პუნქტი ამ მუხლისა არის, რომ მასწავლის შრომის ანაზღაურება სრული სამუშაო კვირის შემთხვევაში არ უნდა იყოს საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ საჯარო მოსამსახურის მინიმალურ ხელფასზე ნაკლები. და აქ ესეთი შეკითხვა გამიჩნდა, რომ არ ვიცი რამდენია საჯარო მოსამსახურის მინიმალური ხელფასი. თუ მე მიცით და დააკომენტარებთ, კარგი იქნება, იმიტომ რომ აი მართლა არ ვიცი კანონები და ახლა გადავწყვიტე, რომ ამაში გავერკვე. იმიტომ რომ რაღაცა საინტერესოდ მომეჩვენა. მესამე, ეს არის ზოგადი საგანმანათლებლო დაწესებულებასა და მასწავლებელს შორის შრომითი ხელშეკრულება იდება საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული წესით. და ნუ წესით აქ ჭირდება საქართველოს კანონმდებლობა, რომელიც შრომით ურთიერთობებს არეგულირებს. ესეც არ ვიცი, რითი რეგულირდება ამ ეტაპზე. შემდეგი არის ის, რომ მასწავლის შრომის ანაზღაურება იზრდება საჯარო სკოლის ბიუჯეტის ზრდასთან ერთად. და აქვე ბუნებრივი ესეთი წამოსული რემარკა, რომ ესე იგი მასწავლებლის უფლება აქე და ანუ კავშირში ამასთან, რომ იცოდეს საჯარო სკოლის ბიუჯეტი როდის რამდენია. შემდეგი ეს არის, რომ რაღაცა მუხლები არის დარედაქტირებული და შემდეგი რედაქციით არის ახლა 2022 წლის 18 ივლისს. მოსწავლის მშობლის და მასწავლებლის უფლებებისა და თავისუფლების ნებისმიერი შეზღუდვა უნდა იყოს გონივრული, პროპორციული, მინიმალური და უნდა განხორციელდეს მხოლოდ დადგენილი წესის საფუძველზე. მასწავლებლის პროფესიული ეთიკის კოდექსის სრული დაცვით, ჯერომანი და სამართლიანი პროცედურებით. Ну, ესეც კიდე რაღაცა სხვა კანონს ეყრნობა. მეხუთე პუნქტი 21 მუხლისა
ეს რაღაც გასასწორებელია, უკვე პუნქტი უნდა ჩამოყალიბდეს შემდეგი რედაქციით. აი მაგლოს კვალიფიკაცია ლისთვისაც 6 წელიწადში ერთხელ უფლებამოსილია მოითხოვოს ანაზღაურების გარეშე 1 წლამდე ვადით სამუშაო ადგილის შენარჩუნებით. ეს ეწერა G პუნქტი. აი ეს იგულისხმება. კი. მეექვსე, მასწავლებლის პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის დაფინანსების შესაძლო წყაროებია. ეს პირდაპირ უფლებებთან უფლება არ არის, მაგრამ საინტერესოა რომ ვიცოდეთ. ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულების სახსრები, მათ შორის ვაუჩერული დაფინანსებიდან მიღებული შემოსავლები, სამინისტროს მიერ დამტკიცებული შესაბამისი მიზნობრივი პროგრამის სახსრები, მასწავლებლების თვითდაფინანსება, დონორების მიერ დაფინანსება და საქართველოს კანონმდებლობით ნებადართული სხვა სახსრები. ამ სხვა სახსრებში რა იგულისხმება, არ ვიცი. ცხადია, მასწავლებლებს კიდევ ბევრი უფლება აქვს, ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ ბევრი სხვა უფლებებიც გვაქვს და ამ უფლებებსაც ნელ-ნელა მოვძებნით და შევისწავლით და გაგიზიარებთ. მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.